საანგარიშო წლის 1 ნოემბრამდე უნდა მოვახდინოთ კომუნიკაცია ჩვენ მოქალაქეებთან. აი სტალინის ქუჩაზე ეხლა ჩვენ სადაც გვყავთ ეზოში უკვე პირველი კეთილმოწყობილი ეზოა და უკვე მომავალ წლიდან მიმდებარე 22 ქუჩის ეზოს რეაბილიტაცია იქნება შესაძლებელი. 1,600,000 ლარი გვა გამოყოფილი უკვე მომავალ წლის ბიუჯეტში. А ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ის რომ გარკვეულ შემთხვევაში შესაძლოა წოდავს ხელისუფალი, შესაძლოა წოდავს ჩვენ თითოეული ჩვენგანი როგორც მოქალაქეები, უნდა ვიყოთ აქტიურები, უნდა ვიყოთ კომუნიკაციის რეჟიმში მუდმივად ხელისუფლებასთან. დაგვირდა ჩვენ მოკლედ ამ ეზოს გაკეთება და გადახურვა სახლის. მინდა მოგახსენოთ უკვე მეოთხე თვითმართველობის თაობა იყო რომელიც ამას გვირდებოდა და მე რჩებოდა ისე ბატონო მერაბი ფაქტიურად თავისი დაპირება შეასრულა